რა ვიცი, ვერაფერსაც ვერ ვეტყვი. სულ ერთია, ყველა თავის ჯიბისთვის ფიქრობენ. კარგად მუშაობენ, მადლობელი ვარ. მე არ ვარ, არ ვარ მაგათგან, ახლა პენსიებს გვიმატე, მე ვითომ და ნახოთ. თუ მოგვიმატეს, кайა და. კაცრე მუშაობა, საერთოდ რაფერი არ გაუკეთებიათ, როგორ უნდა შევაფასოთ? გაკეთდა ის, რომ ხალხი შიმშილი სხვაზე მიიყვანეს, სხვა არაფერი. ძალიან ცუდად რა. ლაპარაკიც კი არა. რა ვიცი, მე დადებითად შევაფასებ პირადად. მე უკმაყოფილო არა ვარ. ძალიან, ძალიან ბწკინვალეთ. ნეტა ასე გააგზელონ და ბევრი кай საქმე გააკეთონ, რაც აი რასაც ხედავთ. ეს შედეგია, ხე? ეს ქართული ოცნების შედეგია. უარ ყოფითად. დროცა დრო მოვიდათ, უნდა წასულიყვნენ. კი არა, გაჩერებულიყვნენ. გამიგე, თვითონ აირჩიეს თავის თავი. ჩვენ კი არ აირჩიეთ, თვითონ აირჩიეს თავის თავი. მე მომწონს ახლა რა დამიშავის, ან სხვა რა გამიკეთეს. ქართული ოცნება არის ხალხის რჩეული პარტია და ემსახურება ხალხს. პოლიტიკაში დიდათ არ ვიყურები და არც მომწონს, არც თუც არ მომბანო, საშუალო დონეზე ვარ. მე ყველაფერი ნორმალურად არის, მე მგონი შეინარჩუნა თავისი პოლიტიკა, როგორც ასეთი რომ როგორც საგარეო, აი ასევე საშინაო. პანდემიას გაართვა თავი რას მთავარია, ძალიან კარგი იყო. ეხლა მშვენიერი ორ ნიშნულიანი ეკონომიკური ზდას და არის ძალიან კარგია. კაი რამეები შეიძლებოდა რომ გაიკეთეს, მაგრამ არაფერი არ გაკეთებულა. უკან უკან მიდიან ხალხი. შიმშირისკენ მივდივართ. ეხლა ამბობენ პენსიები რაღაცები უნდა დაიმატოს. თუ დაიმატება, კაი იქნება. თუ არა, არაფერს არ აკეთებენ. დახმარება რამე რაც ქონდათ, ისიც მოხსნეს და მათხოვრები გაგჭით. გაიხარონ. გაიხარონ. ძალიან მადლობელი ვარ ქართული ოცნების დავრობისა. რაც მომწონს, ეს რომ ბავშვების ციგნები სკოლაში უპასო არიან და ყველა ბავშვი ციგნები აქვს. თავის თავის მუშაობს ყველა. ხალხისთვის და გლეხებისთვის. არაფერს არ ფიქრობენ, ასეა მოკლედ. სიმართლე რას? ჩემთვის პირადად არაფერი შეცვლილა. არ ვარ უკმაყოფილო? ნუ არ ხლა კმაყოფილი ცხოვრებით არავინ არ არის, მაგრამ რა სიზავ? არც უკმაყოფილო არ ვარ. აი, მე კარგად შევაფასე, მუშაობ, მე დასაქმებული ვარ და რა ვიცი, რა ცვალე, რა ვიცი, კმაყოფილი ვარ. რავი, უარყოფითად ძალიან.